ზღაპარი მზე ჭაბუკისა. ცხოვრობდა ერთი ღარიბი დედაშვილი. წამოიზარდა ეს ბავშვი და ისეთი კარგი გახდა, ავი თვალით არ ინახვებოდა. იმათ ქვეყანას სამთავიანი დევი შეეჩვია, ხშირად აოხრებდა. საუკეთესო ვაჟკაცები გაწყვიტა და ბოლოს სოფლის წყაროსაც დაეპატრონა. წამოიზარდა ეს ბიჭი და ერთ დღეს ხედავს, დედამისი მამისეულ აბჯარს ხსნის კედლიდან. ეძალება და ვერ აძრავს. ეგ რად გინდა, დედი? კითხა ბიჭმა. ისე, ვნახო როგორ დამშვენდება. არა, დედაშვილობას, მართალი მითხარი. წვეთი წყალი აღარ გვიდგას, ცომი ვერ მომიზელია. დევმა წყარო დაწყვიტა და წყდება უწყლოდ სოფელი. მომეცი ეგ აბჯარი და მე წავალ წყაროზე. უთხრა ვაჟმა დედას. არ უშვებდა დედა ჯერ პატარა ხარო, მაგრამ მაინც ჩაიცვა ბიჭმა ჯაჭვის პერანგი, გაჰკრა ხელი და გახია. არა, ეს არ გამომადგება. გადაწყვიტა და გააკეთებინა მჭედელს ფოლადის აბჯარი. აისხა იარაღი და წავიდა. მივიდა წყაროსთან, ავსებს კოკას. სად იყო და სად არა, წამოვიდა ტყიდან სამთავიანი დევი. ისეთი საზარელი და უზარმაზარი რამ იყო, რომ მიწას გრიალი გահქონდა. აბა დამიდექი, რომელი ხარ ჩემს წყაროსთან? დაუძახა დევმა. მე მოვსულ ვარ და შენ სჭირად. მიუგო ვაჟმა. შეიბნენ დევი და ბიჭი. მოიქნია დევმა ბიჭი და ძვრა ვერ უღო. ახლა ბიჭმა მოიქნია დევი, სოლივით ჩაასო მიწაში, მოსჭრა სამივე თავი და გაუხსნა სოფელს წყარო. გაუხარდა ხალხს. მანამდის კვერცხის ნაჭუჭებით ინაწილებდნენ წყალს. ახლა დაავსეს ჭურჭელი. ყველა ამ ვაჟს ზალოცავდა. სადაც წყალი მოინატრო, გაიხედო და წინ დაგიხვდესო. წამოვიდა ვაჟი, მაგრამ სახლში ვეღარ გაჩერდა. უნდა ვნახო ქვეყნიერებაზე რა ამბავია, ვის რა უჭირს, უნდა დავეხმაროო. ბევრი იარა თუ ცოტა იარა, ერთ ტრიალ მინდორზე გავიდა. ხედავს, ისია ირგვლივ სიმწვანე გადატრუსული, აღარც ერთი სულთგმული არ დარჩენილა. მიწა გვალვისაგან ნაპრალებად დამსკდარა და მტვრად ქცეულა. ძლივს სადღაც ერთი დანაღლიანებული ბერი კაცი შემოხვდა. რამ დაგაღონა, პაპა? კითხა ბიჭმა. შვილო, რაღა რამ დამაღონა? ღრუბელთ ბატონი ჩვენს ქვეყანას გადაემტერა. რამდენი ხანია წვიმა თვალით აღარ გვინახავს. მოსავალი გაგვიცდა, ხალხი გაწყდა შიმშილით. ერთი შვილიშვილიღა დამრჩა, ყმაწვილი ქალი და ისიც ახლა ღრუბელთ ბატონმა მომტაცა. უამბო ბერიკაცმა. მე წავალ ღრუბელ ბატონთან და გამოვიხსნი. დააიმედა ვაჟმა მოხუცი. წასვლით რომ წახვიდე, ადამიანი იმას ვერ მოერევა. ისე ჩამოაბნელებს მიდამოს, რომ კაცი ვერ გაიგებს, საიდან მიეპარება. ამოიოხრა ბერიკაცმა. არ დაიშალა ბიჭმა თავისი. მაშინ მოხუცმა უთხრა. დავლაში ერთი კოჭლი ცხენი მიბია. ის მაინც წაიყვანე. გამოგადგება. გამოუყვანა ცხენი. ისეთი გამხდარი იყო, შიმშილით ფერდი ფერდზე ჰქონდა მიკრული. ამას ტვირთად თუ ავიკიდებ, თორემ როგორ უნდა გამომადგეს ეს დაფეხვილიო, გაიფიქრა ვაჟმა. ცხენმა უთხრა ვაჟს. სამი დღე ჩემს ნებაზე გამიშვიდა, მერე გამოგადგები. გაუშვა ვაჟმაც თავისუფლად ცხენი. მესამე დღეს მოვიდა ცხენი შინ, გასუქებულა ბალანი უბზინავს, უთხრა ვაჟს. რაც ძალი და ღონე გაქვს, გადამარტყი ცხრა პირი მათრახი. ვაჟმა გადაჰკრა მათრახი და წაიბორძიკა ცხენმა. არა, ჯერ ერთი დღე კიდევ დამკლებია, გამიშვი. სთხოვა ისევ ცხენმა. ისევ გაუშვა ვაჟმა საბალახოდ. მეორე დღეს მობრუნდა ცხენი. იმის შეხედვას არაფერი სჯობს. ძუა ფაფარზე სულ ვარსკვლავები ასხია. აი ახლა კი შემაჯექ და წავიდეთ ღრუბელთ ქალაქში. შეარხია ფაფარი ცხენმა. მოახტა ვაჟი, გაფრინდა რაში ასწდა ღრუბლებს და ავარდა ზეცაში. ერთ მრგვალ კოშკს მიადგნენ. იქ ჩამოსვა ვაჟი. უარა ვაჟმა უარა, ხან შორიდან ეძება, ხან ახლოდან და კარი ვერსად უნახა კოშკს. კრა წიხლი და შეამტვრია კედელი. ხედავს, კოშკში ერთი მშვენიერი ყმაწვილი ქალი ზის და გულამოსკვნილი ტირის. უთხრა ვაჟს. აქ რამ მოგიყვანა? საცა აღრუბელთ ბატონი მოვა ჩემს შესაჭმელად და შენც მოგკლავს. ფიქრი ნუ გაქვს, მეც იმას ვეძებ. შენს საშველად მოვედი. დაამშვიდა ვაჟმა. უცბად ატყდა ჭექაქუხილი. წამოვიდა ვაშლის ოდენა სეტყვა და ჩამობნელდა ქვეყნიერებაზე. ზანზარებს არემარე, მაგრამ არ ჩანს საიდან მოდის მტერი. მე ოქროს თმები მაქვს მანდილში შეკეცილი. გავიშლი და ეგება გაგინათოს. უთხრა ქალმა, გადაიძრო მანდილი და ჩამოიშალა ნაწნავები. განათდა იქაურობა. ახლა აღარა მიჭირს რა. მოვიდეს თუ მოდის და ძალა ერჩის. დაიქადნა ვაჟმა. ახლოვდება ღრუბელთ ბატონი. ცას აპობს, ცეცხლის ისრებს იტყორცნება და ქუხილით აყრუებს არემარეს. გადაუხტა ვაჟი წინ და შეიბნენ. ჩამოაბნელებს ისევ ღრუბელთ ბატონი და ვაჟს ზურგიდან მოექცევა მუხანათურად. მიუნათებს ქალი თმას და სინათლეში ღონე ეძლევა ვაჟს. დიდხანს იბრძოლეს. ბოლოს ძლია ვაჟმა. მოიქნია ღრუბელთ ბატონი და კოშკს ზედმიან არცხა. ორივე მტვრად აქცია, კოშკიც და მისი პატრონიც. აირივნენ ღრუბლები, გაიფანტნენ და გაქრა ის ღრუბელთ ქალაქიც. გამოიხედა მზემ და გაუცინა ვაჟს. ღრუბლები რა კი დაიმორჩილე, დღეიდან შენთვის მზეჭაბუკი მიწოდებიაო. მოახტა მზეჭაბუკი თავის რაშს, წამოიყვანა ის ოქროს ნაწნავებიანი ქალი, დაბრუნდა შინ მშვიდობით და დიდი ქორწილიც გადაიხადა. ჭირი იქალ, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა. ელასა, ბიჭო მელასა, კოკა მეკიდა ყელასა, თქმელსა და გამგონებელსა ძილი გვაამოს ყველასა.